რუსეთის პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი დასვენების დღეებს 2014 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშების პასპინძელ სოჩი გაატარებენ. დასავლეთის მარადილ შეკითხვას, ვინ მართავს რუსეთს, ერთ-ერთი პატარა ბიჭის კომენტარმა გასცა პასუხი. Მან პრეზიდენტი ვერ იცნო. ინციდენტმა დიმიტრი მედვედევი გაამხიარულა. Რუსეთის ლიდერმა ჯანმრთელობა, ძლიერება და ბედნიერება უსურვა ყველას და განაცხადა, რომ ყველა პრობლემა ქვეყანამ 2009 წელს გაატანა. ქვეყნის მართველებმა ზამთრის არდადეგები გასულ წელსაც ამავე კურორტზე გაატარეს. Რუსეთის მთავრობა სოჭის ოლიმპიური თამაშების ორგანიზებისთვის 23 მილიარდი ევროს გამოყოფას გეგმავს. Ადგილობრივი ეკონომიკის კრიზისის ფონზე მედვედევს საკუთარი რეიტინგის გაზრდაზე მუშაობა უწევს. Რუსეთის პირველი პირი წინამორბედისა და მოქმედი პრემიერისგან განსხვავებით ბორანს დამცავი ქუდის გარეშე მართავდა.